ალბათ რთულია ვიდაოთ იმასთან დაკავშირებით, რომ მდგომარეობა საქართველოში უმაღლეს განათლების სისტემაში არის, მე ვიტყოდი, საკმაოდ მძიმე. ეს არის დღევანდელი მოცემულობა. ჩვენი მთავარი ამოცანა ქართულმა ახალგაზრდამ საქართველოში მიიღოს მაღალი დონის უმაღლესი განათლება. ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი ტრადიციები. ყველაფერს რო თავი დავანებოთ, ჩვენი უმაღლესი განათლების სისტემის სათავეებთან იდგნენ ივანე ჯავახიშვილი, სხვა დიდი მოაზროვნეები და მათ შექმნეს ის სისტემა, რომელიც დღემდე მოვიდა. თუმცა იყო 90-იანი წლები. თავის სირთულეები და პრობლემები ჰქონდა, რა თქმა უნდა, საბჭოთა პერიოდს. შემდეგ იყო 90-იანი წლები, ეკონომიკური კრიზისი, პოლიტიკური კრიზისი, სხვადასხვა ტიპის კრიზისი და ამან ძალიან დიდი კვალი დაატყო, მძიმე კვალი დაატყო უმაღლესი განათლების სისტემას, რაც ყველას მოგეხსენებათ. და ამის შემდეგ იყო 2004-12 წლები, ამას ხაზს გაუსვა, ძალიან მკაფედ მინდა ეს აღვნიშნო, სადაც პოლიტიკური ინტერესებიდან გამომდინარე ძალიან მძიმე დარტყმა მიადგა უმაღლესი განათლების სისტემას და განსაკუთრებული სამიზნე ამ დარტყმის აღმოჩნდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, რასაც მინდა მოგვიანებით უფრო სიღრმისეულად შევეხო. რაც შეეხება ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტის პრინციპს, ხო? ამოცანა არის წიერი რესურსების ოპტიმალური გამოყენება. წიერ რესურსებში იგულისხმება მათ შორის წიერი ადამიანური რესურსები, ძალიან ბევრი მიმართულები. ჩვენ ყავს უამრავი ყვალწმოსილი ადამიანი, რომელიც აკადემიურ სფეროში მოღვაწეობს. ამიტომ თავი ამოცანა რა არის, რომ ის მწირი რესურსი, რომელიც გვაქვს, მაქსიმალურად ეფექტიანად გამოვიყენოთ. ხო, ამას ემსახურება ზუსტად ეს პრინციპი. საქართველოში იყო ასეთი სისტემა. იყო ერთი უნივერსიტეტი. თესევ იყო არა მარტო დედა უნივერსიტეტი, როგორც ასეთი, იყო ერთი უნივერსიტეტი, ერთადერთი უნივერსიტეტი 90-იან წლებამდე. ამის მიღმა იყო ინსტიტუტები, სამედიცინო ინსტიტუტი, პოლიტექნიკური ინსტიტუტი და ამ შემდეგ, პედაგოგიური და ამ შემდეგ. ეს სისტემა მოიშალა 90-იან წლებში და ამას მოყვა სწორედ ძალიან სერიოზული პრობლემები. ერთ-ერთი მიზეზი ამ სისტემის მოშლაც იყო იმ პრობლემებისა, რაც შეიქმნა უმაღლესი განათლების სისტემაში. ჩვენ გვინდა მეტნაკლებად აღვადგინოთ ის მოცემულობა, რაც განაპირობებს მწირი რესურსების ოპტიმალურად გამოყენებას. ლაპარაკია, რომ 92% უნივერსიტეტში არსებული პროგრამებისა და მასზე აბიტურიენტების ყოველგვარი არავითარი ბაზრის კვლევა იქ არ ყოფილა, სად არის ბაზრის კვლევა, ესე ჩამოგვაჭრეს და ახლა გვესაუბრებიან რაღაც დებატებს. როდესაც საუბარია ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტის პრინციპზე, აქ არ არის განსაზღვრელი ბაზრის კვლევა. ბაზრის კვლევა არის განსაზღვრელი კონკრეტული სპეციალობების მიხედვით კვოტების გადანაწილებისთვის. ერთ ქალაქ ერთ ფაკულტეტი გულისხმობს სხვა რამეს, რომელ უნივერსიტეტს, რომელი სპეციალობები უნდა ჰქონდეს. შრომის ბაზრის ანალიზი ეფუძნება უკვე ამის შემდეგ რაოდენობების გადანაწილება უნივერსიტეტების მიხედვით. ამიტომ ვუყურებთ ამ ორ საკითხს. რაც შეეხება მტკიცებულებას იმისა, ამას მტკიცებულებას არ ჭირდება, მაგრამ რა ადასტურებს გარკვეული მათემატიკური სიზუსტით იმას, რომ ჩვენ გვაქვს იმე მდგომარეობა, ეს არის რეიტინგები. მაგალითად, რო ავიღოთ ერთ-ერთი პრესტიჟული საერთაშორისო რეიტინგი, Times-ის რეიტინგი, არც ერთ ჩვენი უნივერსიტეტი არ ხვდება 1200 საუკეთესო უნივერსიტეტს შორის. ყველა არის 1200 მიღმა. რო ავიღოთ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, საერთო შეფასება 100 ქულიდან არის 10.9-დან 25.1 ქულამდე ამ ინტერვალში. იგივეა ტექნიკური უნივერსიტეტის შემთხვევაში. საერთო შეფასება ილიონის შემთხვევაში არის 25.2-დან 30.6-მდე. რაც შეეხება სწავლების კომპონენტს, რაც არის ყველაზე მნიშვნელოვანი ჩვენი სტუდენტებისთვის. 100 ქულიდან 14 ქულა აქვს თესეუს და ეს არის ძალიან ტრაგიკული და კიდევ ერთხელ დაუბრუნდები ამას. 18.2 ქულა აქვს ილიას უნივერსიტეტს და ტექნიკურ უნივერსიტეტს აქვს 28.4 ქულა სწავლების კომპონენტში, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი სტუდენტებისთვის. 100 ქულიდან დაგვიწერეს რეალურად 2 ქულა და 3 ქულა. ეს არის დღევანდელი მდგომარეობა. რაც არის ბუნებრივია, ის მდგომარეობა, რაც უნდა შეიცვალოს, ასევე არის Center for World University Ranking. TSEUS რეიტინგი არის 1006 ადგილი უკავია უნივერსიტეტებს შორის. ილიას უნივერსიტეტს 1479, აქ ტექნიკური უნივერსიტეტის რეიტინგი და სხვა უნივერსიტეტების რეიტინგი წარმოადგენელი არ არის. ეს არის საერთო მდგომარეობა, რომელიც ჩვენ გვაქვს ჩამოყალიბებული.
აი რო წაიკითხა ხა ბატონმა ირაკლიმ Times-ის რეიტინგი, იქ საერთაშორისო ქართული უნივერსიტეტები მხოლოდ 3 მიმართულებით ფასდებიან და ილიას უნივერსიტეტი მიუხედავად იმისა, რომ ყველაზე მაღალად, ყველაზე კარგად არის შეფასებული, ზუსტად ის დარგები, რომელშიც მაგალითად ილიას უნივერსიტეტი მე-400-ია, ის პროგრამები საერთოდ ჩამოგვაჭრეს. მე შემიძლია არაერთი საერთაშორისო რეიტინგი წარმოვადგინო, სადაც არც ერთ ქართულ უნივერსიტეტს არ აქვს სახარბიელო პოზიცია სამწუხაროდ და ეს არის ის რეალობა და რამაც ფუნდამენტი დაუდო იმას, რომ ეს რეფორმა განხორციელებულიყო, მაგრამ არაერთი საერთაშორისო მაღალი რანგის რეიტინგებია, მაგალითად როგორიც არის QS World University Ranking-ი, სადაც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი და საქართველოს ტექნიკური უნივერსიტეტი არის წარმოდგენილი და საერთოდ არ იძებნება ილიაუნი. ასევე შეგვიძლია გავაკეთოთ აქცენტი Center for World University Ranking, სადაც TSO 1106 პოზიციას იკავებს, ილიაუნი 1479 პოზიციას. რაც შეეხება Times Higher Education-ს, მას აქვს ასევე impact tracking-ი, ანუ გავლენის, ასე ვთქვათ, რეიტინგები, სადაც მხოლოდ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტია წარდგენილი და წელს ჩვენ ველოდებით, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტიც იქნება. თქვენ ვერ ნახავთ სოფლიოს მეტნაკლებად დემოკრატიულ ქვეყანას, სადაც ინსტიტუციურ ავტონომია ასე ესმით, რომ უნივერსიტეტთან ყოველგვარი, ანუ უნივერსიტეტის ყოველგვარი მონაწილეობის გარეშე მას დაჩეხავენ. ასეთი ერთადერთი მაგალითი ვიცით ჩვენ 30-იან წლებში საქართველოში, რუსეთში, მაგალითად, როცა ლუნაჩარსკიმ საერთოდ წყება მიიღო კანონების და ასე გააუქმა ჯერ უნივერსიტეტების ავტონომია და მერე ინსტიტუციების ავტონომია და მე აქ წარმოგიდგენთ ორი ავტორიტეტული ორგანიზაციის სტანდარტებს ავტონომიურობასთან დაკავშირებით. ერთი ეს არის ევროპის უნივერსიტეტთა ასოციაცია, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან კარგად არის ცნობილი ჩვენი ოპონენტებისთვის, რომელსაც აქვს სპეციალური დოკუმენტი შემუშავებული, რომელიც უნივერსიტეტის ავტონომიურობას განსაზღვრავს და იქ არის ჩამოწერილი პრინციპები და მე რომ რაღაც ესე ვთქვათ არასწორი ინტერპრეტაცია არ გამომივიდეს, პირდაპირ ციტირებას დავიწყებ, რომ რაც შეეხება სტრატეგიული პრიორიტეტების განსაზღვრავს, დაფინანსების ღონისძიებებს და მოდელებს და ასევე მთლიანად სისტემის ორგანიზებას, ეს არის სახელმწიფო ხელისუფლების პრეროგატივა. რაც შეეხება სასწავლო პროგრამების შინაარსს, კვლევას და სასწავლო პროცესს, ეს არის სწორედ იმ ავტონომიურობის ნაწილი, რომელიც უნივერსიტეტებთან განსაზღვრავს, ასე ვთქვათ, მათ საქმიანობას და იქ სახელმწიფოს ჩარევა, რა თქმა უნდა, დაუშვებელია. მეორე საერთაშორისო ავტორიტეტული ორგანიზაცია, ეს არის OECD, რომელსაც აქვს ძალიან კაფიოდ, კიდევ უფრო კაფიოდ აქვს ეს მონაცემები ჩამოყალიბებული, სადაც საუბარია შემდეგზე, რომ საჯარო დაფინანსების პრიორიტეტები სტუდენტთა რაოდენობის დაგეგმვა სფეროების მიხედვით, ხაზგასმით ვამბობ, სტუდენტთა რაოდენობის დაგეგმვა სფეროების მიხედვით და სისტემური დუბლირებების შემცირება. ეს არის, როგორც ისინი ინგლისური ტერმინით მოიხსენიებენ, public policy steering, რაც ნიშნავს საჯარო სექტორის მმართველობის კომპეტენციას. და ეს არამც და არამც არ წარმოადგენს ავტონომიის შეზღუდვას. გარკვეულწილად სხვადასხვა ენაზე ვლაპარაკობთ. ანუ ამ კონცეფციის და ზოგადად დღევანდელი პოლიტიკის ავტორებისთვის ხელისუფალი არის გაიგივებული ქვეყანასთან. მისი ახირება არის გაიგივებული სახელმწიფო ინტერესთან. მოსახლეობა, შენობა, ნაგებობა, სხვა სიკეთე, რაც ქვეყანაში არის, აღქმულია საკუთარ ქონებად, რომელსაც მოიხმარენ ისე, როგორც უნდათ. ეხლა ამ მიდგომიდან გამომდინარე არის ეს რეფორმაც წარმოდგენილი, ისევე როგორც სხვა ღონისძიებები, რაც ტარდება. 90-იანი წლების ნოსტალგია გავიგე აქ თქვენსგან ესე მკაფიოდ. პრობლემები დაიწყო 90-იანი 90-იანი წლების ნიშნულზე უნდათ დააბრუნოთ ქვეყანა.
ლოგიკურ დასკვნას სჭირდება გონივრული წანამძღვრები, სწორი წანამძღვრები და თქვენ სხვა რამეს ამბობთ. 90-იან წლებზე როგორ თქვით, 90-იანები მე მოვიხსენიე როგორც პრობლემების სათავე. არც საბჭოთა პერიოდის ნოსტალგია გვაქვს, არც 90-იანების. მე როდესაც ნოსტალგიით ვიხსენებ თუნდაც 1922-ან 23 წელს, 26 წელს, ვიდრე ივანე ჯავახიშვილი რექტორი იყო თესეულში. ეს ხო ნიშნავს საბჭოთა ნოსტალგიას. როდესაც თქვენ ლაპარაკობთ ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტის პრინციპზე, თქვენ გამოდიხართ გეოგრაფიული ფაქტორიდან. არა. კი, გეოგრაფიული ფაქტორი არის და არ ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი გეოგრაფია არის. ფაკულტეტი არ არის გეოგრაფია, ქალაქია გეოგრაფია. და ლაპარაკობდით იმაზე, რომ უნდა იყოს ორი ცენტრი, თბილისსა და ქუთაისში. და ამის გამო, აი ამ გეოგრაფიული, ასე ვთქვათ, დიფერენცირების გამო, წირავთ ამას თბილისში არსებულ ძალიან კარგ უნივერსიტეტებს და ძალიან ბევრ სხვა ფაკულტეტს, რომელსაც აქვს მაღალი ხარისხი. როდესაც თქვენ მე მგონი დეკონცენტრაციის თემაში ავრეთ, დეკონცენტრაცია და ქუთაისი საერთოდ სხვა თემაა. ჩვენ საუბრობთ მანდ რაზე, რომ თბილისში სწავლობს სტუდენტების 85%. რაც არის გამოწვევა ქვეყნისთვის, არა იმდენად განათლების კუთხით, ესეც არაერთხელ დავაზუსტეთ, რამდენადაც იმ თვალსაზრისით, რომ ეს ხელს უშლის ჩვენი რეგიონების თანაბარ სოციალურ-ეკონომიკურ განვითარებას. საქართველო კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არის პატარა ქვეყანა. გეოგრაფიული დეკონცენტრაცია აქ არის ხელოვნური, იმიტომ რომ თბილისი ბუნებრივად ჩამოყალიბდა როგორც ყველაზე დიდი ქალაქი, მსგავსი მაგალითები ბევრ სხვადასხვა ჩვენი ზომის ქვეყანაში არსებობს, ამიტომ ეს მიდგომა არის მავნებლური და მიუღებელი აბსოლუტურად. მე ვიზიარებ თქვენს არგუმენტს იმაზე, რომ წირი რესურსი აქვს ქვეყანას. შესაბამისად, ის პოტენციალი, რომელიც აქვს თბილისში არსებულ უნივერსიტეტებს, არ უნდა შეეწიროს ამ პრინციპს და ხელოვნურად არ უნდა მოხდეს ამის გადანაწილება. მხოლოდ იმიტომ, რომ ერთ ქალაქში უნდა იყოს ერთი ფაკულტეტი, ფაკულტეტის განმარტებაში აღარ ჩავალ, ახლა ხანდახან ეს პროგრამაა, ხანდახან ეს მიმართულება არის, ხო? ამას არ უნდა შევწიროთ ჩვენ კარგი უნივერსიტეტი. როდესაც საუბარია კარგ უნივერსიტეტზე, ჩვენ აქ რაზე ვსაუბრობთ? ჩვენ ვსაუბრობთ იმაზე, რომ გვინდა მაქსიმალურად გავაძლიეროთ უნივერსიტეტების რესურსების სისტემის, საუნივერსიტეტო სისტემის რესურსები ჩვენს ქვეყანაში. განსაკუთრებით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შეასრულების გაძლიერება გვინდა. ეს არის თავარი ამოცანა. რაც შეეხება საუბარს იმაზე, რომ პოტენციალი არ უნდა შეეწიროს. ანუ პოტენციალი რომ წირი გვაქვს. ამაში ხომ მეთანხმებით, ახლა რას გულისხმობ? ნახეთ, თბილისში დღემდე მოვედით ისე, რომ ჩამოყალიბებულია 4 მრავალფუნქციური უნივერსიტეტი. ანუ de facto სოხუმის უნივერსიტეტიც მოქმედებს თბილისში, როგორც მოგეხსენებათ. თბილისში გვაქვს 4 მრავალფუნქციური უნივერსიტეტი. ავიღებ ჩემი მიმართულების მაგალითს. შენ რო გქონდეს თბილისში 4 იურიდიული ფაკულტეტი, მინიმუმ 4 უმაღლესი კვალიფიკაციის, მაგალითად, სისხლის სამართლის სპეციალისტი უნდა გავდეს ქვეყანაში. აკადემიური მიმართულებით. ზოგადად მედიკოს, რა თქმა უნდა, მაგრამ აკადემიური მიმართულებით, ვისაც შეიძლება სახელმწიფოს დაწერა, სასწავლო პროგრამის განვითარება, და შემდეგ მომზადება დოქტორანტების და შემდეგ, ხო? ძალიან მწირი ამ კუთხით ეს რესურსი და 4 მაღალი კვალიფიკაციის აკადემიური პერსონალი ერთი მიმართულებით შეიძლება ვერ იპოვოთ საქართველოში. ვინც ბოლომდე თავისავს მიუძღვნის აკადემიურ საქმიანობას. მიზნების გარკვევისთვის ბევრ რამე შეგვიძლია დავაკვირდეთ ხოლმე. ერთ-ერთი რასაც შეგვიძლია დავაკვირდეთ არის ის, თუ რა საკადრო გადაწყვეტილებებს იღებენ ადამიანები იმისთვის, რომ განახორციელონ ის რეფორმა, რომელსაც აპირებენ რომ განახორციელონ. აი ხა ბატონი მიქანაძე, რომელსაც აბარია განათლების სფეროს მართვა, არის პოლიციის პოლკოვნიკი და მისი მოადგილე არის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის პოლკოვნიკი. და ეხლა გვეუბნებიან, რომ სუსის და იმისი პოლიციის პოლკოვნიკები აქ მოაგვარებენ იმისი განათლების ხარისხის საკითხს უნივერსიტეტებში. სუსის და პოლიციის პოლკოვნიკები განათლების სისტემას ვერ აწყობენ. მათ შეუძლიათ პოლიციის აკადემია აწყონ და ეს ცვლილებები, რომელიც განხორციელდა ჯერ დეკემბერში, ხოლო შემდეგ ერთი კვირის წინ იქნა პარლამენტის მიერ განხილული და დამტკიცებული, ეს ყველაფერი გამომდინარეობს იმ კონცეფციიდან, რომელიც 4 თვის წინ პრემიერმა წარადგინა. იმავე დღეს, როგორც კი კონცეფციის წარდგენა მოხდა, რაც ამსაც დასრულდა პრეზენტაცია, ეს კონცეფცია აიტვირთა და საჯაროდ იყო ყველასთვის ხელმისაწვდომი. აბსოლუტურად ყველას ვეუბნეოდით, რომ თუ რაიმე არგუმენტი გაქვთ, თუ რაიმე პოზიცია გაქვთ, თუ რაიმე შეხედულება გაქვთ, წარმოადგინეთ ამ საკითხთან დაკავშირებით. 4 თვე გავიდა. კანონპროექტში
წერია ესეთი რაღაც. კანონპროექტის მომზადების პროცესში მიღებული კონსულტაციები და ჩამოთვლილია. მაგალითად, სახელმწიფო, არასახელმწიფო ან და საერთაშორისო ორგანიზაცია დაწესებულება ექსპერტი სამუშაო ჯგუფი, რომელიც მონაწილეობდა კანონპროექტის შემუშავებაში. ასეთის არსებობის შემთხვევაში და პასუხი არის ასეთი არ არსებობს. ანუ არც ერთ ორგანიზაციასთან არ გაუტარებიათ კონსულტაცია. მეორე პუნქტი წერია კანონპროექტის შემუშავებაში მონაწილე ორგანიზაციის დაწესებულების სამუშაო ჯგუფის ექსპერტის შეფასება კანონპროექტის მიმართ ასეთის არსებობის შემთხვევაში. ასეთი არ არსებობს. ანუ მიმოხილვა საერთაშორისო იმისი რა ქვია. კაი, თქვათ შეუძლია თქვას რომ თქვენ არ მოგაწოდეთ. ეს არის პარლამენტის საიტიდან გადმოტანილი და აქ წერია მაგალითად არის პუნქტი სხვა ქვეყნების გამოცდილება კანონპროექტის მსგავსი კანონების იმპლემენტაციის სფეროში. მაგალითად არსებობს თუ არა სხვა ქვეყანაში ეს ერთი ქალაქი, ერთი ფაკულტეტი მიმოხილვა ყოფილა თუ არა, მომზადებულა თუ არა ასეთი მიმოხილვა არ მომზადებულა წერია. ანუ ეხა ეს ბატონები გველაპარაკებიან და როცა ლაპარაკობთ განათლების კანონმდებლობაზე, წინა ხელისუფლების, რო წინა ხელისუფლების დროინდელი განათლების სამინისტრო თქვენ პირადად გიგზავნიდათ კანონებს იმისთვის, რომ სამართლებრივი რევიზია გაგეტარებინათ იუსტიციის სამინისტროში. ან თუ არ ეთანხმებოდით იმ კანონების ისეთ ფორმით არსებობას, უნდა გეთქვათ და უნდა არ უნდა გაგეტარებინათ. ესე რომ საკანონმდებლო მაცნე სხვა მინდა. არა, საკანონმდებლო მაცნე არაფერ შუაში არ იყო. თქვენ ხელში გადიოდა ზუსტად ხელში მინდა დაგარწმუნოთ. არ გადიოდა. იგივე სიტყვი ბატონი სიმონი არ არის იურისტი და ბუნებრივია მას ვერ ეცოდინება განმარტებითი ბარათი შედგენის სპეციფიკა. იქ ტყუილი ვერ ჩაიწერება. კანონპროექტი ამ შემთხვევაში იყო ტექნიკური დაზუსტება იმისა, რაც კონცეფციით განისაზღვრა. შესაბამისად, კონცეფციის გარშემო გაშლილი დისკუსია არ აისახება განმარტებით ბარათში. და რა თქმა უნდა, ლოგიკურია, რომ კანონპროექტი როცა მომზადდა კონცეფციის საფუძველზე, უშუალოდ კანონის ტექსტის გაწერაში არ იყო არც საერთაშორისო ექსპერტი და არც ქართული ექსპერტი ჩართული, ხო? იყო ჩართული ის რესურსი, რომელიც არის ხუმრად ზოგადად პარლამენტში მობილიზებული ამისათვის. ამიტომ ეს არის სუფთა ტექნიკური საკითხი, იურისტი არ არის ბატონი სიმონი და გასაგებია, რომ ეს არ იცოდინებოდა. ეს კანონმდებლობა რაც ცვლილებები შევიდა და ის საკანონმდებლო ინიციატივა სწორედ რომ ეფუძნებოდა იმ კონცეფციას, რომელიც განხილული იყო და რომლის განხილვაშიც ვისაც ინტერესი ჰქონდა მონაწილეობდა. შესაბამისად იმ კონცეფციის განხორციელებას უზრუნველყოფდა ის შესაბამისი ცვლილებების პაკეტი, რომელიც დაინიცირდა და ამიტომ ეს არის სრულიად აბსოლუტურად აბსურდული რაღაც მსჯელობა ბატონ ჯანაშიას მხრიდან, თვითონ არგუმენტაცია არ იყო. მე უბრალოდ მინდა შევახსენო ერთი რაღაცა, როდესაც ლაპარაკი არის ექსპერტების ჩართულობაზე, ჩვენ წერილი მოგწერეთ სამინისტროს, იმიტომ რომ ჩვენ ვერ დავადგინეთ, რომელი ექსპერტები მონაწილეობდნენ კონცეფციის შემუშავებაში და ამ საკანონმდებლო ცვლილებების მომზადებაში. ასევე ის შრომის ბაზრის თაობაზე გვაქვს ძალიან ბევრი კითხვა და თუ შეიძლება მიაქციეთ ყურადღება სამინისტროში. დიდი ხნის წინ არის შემოსული წერილი და რა გახდა იმ შრომის ბაზრის კვლევის გამოქვეყნება. ბაზრის კვლევაზე დაყრდნობულ მიღებას. დადგენილ ვადებში საწუხაროდ ვერ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში შრომის ბაზრის კვლევა ძალიან სერიოზული დადგენილ ვადებში ვიძლევთ. შრომის ბაზრის კვლევასთან დაკავშირებით. ჯერერთი როცა ვლაპარაკობთ შრომის ბაზრის კვლევაზე, არასდროს არ გამოქვეყნდა ეს შრომის ბაზრის კვლევა, ისევე როგორც არასდროს არ გამოქვეყნდა ის მტკიცებულებები, რასაც ეყრდნობოდა ის სამგვარდნახევრიანი კონცეფცია. რატომ ჩავატარეთ შრომის ბაზრის ანალიზი, რაც არასდროს ჩატარებულა საქართველოში ყოველ შემთხვევაში დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, მანამდე არ ვიცი რა იყო. გვაქვს ასეთი მდგომარეობა, რომ ახალგაზრდები ირიცხებიან უნივერსიტეტებში, ზოგი ამთავრებს, ზოგი არ ამთავრებს და შემდეგ მათი ძალიან დიდი ნაწილი საქმდება არა დიპლომის შესაბამისად. ანუ ვერ იყენებს საკუთარ უმაღლეს განათლებას, რომელსაც იღებს უნივერსიტეტში. ეს არის საერთო მოცემულობა, რასაც შედარებით ზედაპირული ინფორმაცია ჰქონდა. და ამას შაუღრმავდით, არის თუ არა ეს ასე. გასული 5 წლის სტატისტიკას თუ ავიღებთ, საშუალოდ ირიცხებოდა უნივერსიტეტებში 3600 სტუდენტი იურიდიულ ფაკულტეტებზე. სწავლას აქედან ამთავრებდა 2050 სტუდენტი, ეს ძალზე პრობლემაა. 3600 სტუდენტი აბარებს და 2050 ამთავრებს იურიდიულ ფაკულტეტებს და მოთხოვნა არის 700. ეს ნიშნავს რას, რომ ჩვენ რო ვაბარებინებთ 3600 სტუდენტს იურიდიულ ფაკულტეტებზე, 3600-დან წარმოიდგინეთ, სტატისტიკურად 100-ია პირდაპირ. 2900 არის განწირული იმისათვის, რომ ვერასდროს ისარგებლებს იურისტის დიპლომით. აქ როგორ შეიძლება არ ჩატარდეს შრომის ბაზრის ანალიზი?
იქ თხოვეთ ბიზნეს ასოციაციას ჩართვა. გვაჩვენეთ შრომის ჩავად ბაზრის პრეზენტაციას გამართავთ ამ კვლევის ახლოს მომავალში დავიგმავთ როგორც ეკონომიკის სამინისტრო იქნება ჩართული, ასევე განათლების სამინისტრო. კი, მაგრამ ნახეთ მე მაქვს ძალიან კონკრეტული კითხვა. ვერასდროს ვერ ნახეთ ვერც ის მტკიცებულებები და ვერც შრომის ბაზარი. თქვენ რო ახლა შრომის ბაზრის კვლევა ჩაატარეთ, იმან და გაჩვენათ, რომ გჭირდებათ ქვეყანაში 5 კომუნიკაციის ენისა და მეტყველების თერაპევტი და 20 ასტროლინგვისტი, ხო? 100-ია გამოცხადებული კვოტები. მაშინ, როდესაც თქვენ რომ დაუკვეთეთ კვლევა საერთაშორისო ორგანიზაციებს, სწორედ სპეციალური საჭიროებების მქონე ბავშვებისთვის, ვისაც ბევრი სხვადასხვა პრობლემა აქვს და ენამეტყველების თერაპევტი სჭირდება, იმათ თქვენ ანგარიში გიწერიათ, რომ 1500 ამ ეტაპზე საჭირო საქართველოში. სულ 65, იმიტომ რომ ერთადერთი პროგრამა, იმის ძალიან დიდი სტანდარტი, მაღალი სტანდარტი და ერთადერთი პროგრამაა, რომელიც ამას უშვებს. თქვენ 5 ადგილი გამოყავით ენამეტყველების თერაპევტისთვის. მანამდე რამდენს იღებდით ყოველწლიურად? ასტროლინგვისტიკაზე 65 არსებობს დღეს საქართველოში და 65-ვე ჩვენი გამოშვება. ხო, და წელიწადში რამდენს იღებდით? წელიწადში რამდენს იღებდით? 18, 22, 26. მე 5 რაშუაშია. არა, საიდან მიხვედით ბაზრის კვლევიდან იმ დასკვნებამდე? არა, სულ რამდენი გამოუშვით? სულ რამდენი გამოუშვით მეთქი? 65 რამდენ წელიწადში? რამდენ წელიწადში? 5 წელიწადში. 65. ენამეტყველების თერაპია მარტო ერთი პროგრამაა და ყველა სამინისტრო, ყველა დღის ცენტრი. იმიტომ რომ ეს არის პრობლემა, რომელიც ამას ვერ აკეთებენ ვერც ქართული ენისა და ლიტერატურის მასწავლებლები. ეს არის ყლაპის, წოვის, აფაზიის უზარმაზარი პრობლემები პლუს ლინგვისტიკა. ჯერთი ამის განხორციელება არაფრით არ შეიძლება თუ იქ არ აქვს ლინგვისტიკის პროგრამა. თქვენ ლინგვისტიკა მოაშორეთ, სხვაგან წაიღეთ, იმიტომ რომ საერთოდ არ ჩაგიხადავთ. ეს მაგისტრატურაა თუ ბაკალავრიატი? მაგისტრატურაში ესე მოჭრილი, რანაირად გითხრათ ბაზრის კვლევამ, რომ ყველგან ესე 5-ია. ბატონ პრომე, ბატონ თუ არის გარგული ხარვეზები, რაც დასაბუთებული იქნება, რომ საჭიროებს მომატებას, დაკლებას და შემდეგ თითოეულ ასეთ შემთხვევასთან დაკავშირებით მზად ვართ, რომ შესწორება შევიტანოთ ამის რო ჯერ კიდევ არის შევიტანთ პროფესორებს მოთხოვნა უკაცრავად შემოტანილი, რომ აუცილებლად შეგვხვდნენ. შევიტანთ შესწორებას. კიდევ აქ ვიკვირდებით, რომ სადაც იქნება არგუმენტები და მოვისმინეთ არგუმენტები, თითოეულ შემთხვევასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, მზად ვართ, რომ შევიტანოთ. ანუ თქვენს რომ ჩვენ ჩავატარეთ ბაზრის კვლევას, ბაზრის კვლევა ჩაატარეს იმ ვადებში, რაც სოფლიოში არასდროს არ ჩატარებულა, იმისთვის, რომ ესეთი გადაწყვეტილება მიიღოს, ბაზრის დეფინიციაც არავინ არ იცის რა არის და ბაზრის კვლევაში რა იგულისხმება. და მივიდნენ იმ დასკვნამდე, რომ მაგალითად ასტროლინგვისტიკა, რომელიც არის უცხოპლანეტელებთან შესაძლო მეტყველების ენის შემუშავების პროგრამა, ეს უნდა ისწავლებოდეს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში და 20 კაცი უნდა დააფინანსოს სახელმწიფომ, მაშინ როდესაც 0 ადამიანი უნდა დააფინანსონ დედა უნივერსიტეტში პედაგოგიკის მიმართულებას და გველაპარაკებიან აქ ტრადიციებზე. ტრადიციაზე როცა ვლაპარაკობთ, პედაგოგიკის მიმართულება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში არის 1919 წლიდან დღემდე და თქვენ შეწყვიტეთ ეს ტრადიცია. მეორე ტრადიცია და დიმიტრი უზნაძის შემუშავებულია ეს ტრადიცია და მისი მუშაობით შეიქმნა ეს მიმართულება. მეორე ტრადიცია, რომელიც ასევე შეწყვიტეს, არის ხელოვნებაცოდნეობის მიმართულება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, როდესაც გიორგი ჩუბინაშვილმა დააარსა თავის დროზე ხელოვნების შემსწავლელი კაბინეტი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და დღემდე არსებობდა ეს მიმართულება და 0 მიღება არის მაშინ, როდესაც ასტროარქეოლოგიაზე არის 20 ადგილი გამოყოფილი და იქ რაღაცა რუსული სექტორი კიდე იმისი, რა ქვია, არქიტექტურის ტექნიკურ უნივერსიტეტში. შესწორებები. რაც შეხება შრომის ბაზრის ანალიზს, ერთ რამეს ავაზუსტებ, რომ რა თქმა უნდა შრომის ბაზრის ანალიზს შეუძლია მსხვილი სფეროები მოიცვას და ვერ ჩაუღრმავდება ბუნებრივია თითოეულ სპეციალობას და ქვესპეციალობას. შესაბამისად ეს არ არის შრომის ბაზრის პრობლემა. თუ ხარვეზები გაიპარა, რა თქმა უნდა, მზად ვართ, რომ ეს ხარვეზები გავასწოროთ, ამისათვის დრო არის და მადლობა ამ არგუმენტებისთვის და კომენტარებისთვის. ჩვენ გვაქვს იშვიათი დარგები. ზოგში არის რეალურად ისეთი ვითარება, რომ შეიძლება რამდენიმე წელიწადში 1-2 სტუდენტი მოვიდეს, მაგრამ ის დარგები წარმოადგენს უნივერსიტეტებისთვის ღირსების საკითხს. ზოგი მათგანი ისეთია, რომ სოფლიოში სულ რამდენიმე ქვეყანაშია, მათ შორის ჩვენთან არის, მაგრამ შანსი არ არის, რომ სტუდენტების რაოდენობა იყოს 10, 20, 30 წელიწადში და ვერცერთად ვერ წაიყვანებ ხალხს. ხა აქამდე ჩვენ ამ პრობლემას ვუვლიდით გვერდს როგორ, რომ მიღება იყო მეტნაკლებად ერთიანი ფაკულტეტზე, სტუდენტი გაიხედავდა, გამოიხედავდა, ჩამოყალიბდებოდა და თუ გააკეთებდა არჩევანს ასეთ დარგზე,
ის ამას გაყვებოდა. დღეს, როდესაც ასეთ დარგებს ზოგ შემთხვევაში გაუმართლებლად დიდი რიცხვი აქვს მიცემული, ხო, აქ არის ხიფათი იმისი, რომ ან მოვიდეს ქუჩიდან კაცი უბრალოდ იმიტომ, რომ სტუდენტი გახდეს და მერე ის 3-4 წელი ისიც უბედური იქნება და იმის მასწავლებელიც, ან მეორე, რომ ეს არ შეივსოს და რო არ შეივსება, ვერ ჩაჯდა ბაზარში და სულ დაიხუროს. ამიტომ აი ის ელასტიური სისტემა, რომელიც აქამდე ქონდა, რომ ჩვენ ფაკულტეტზე და ძალიან ხშირად საზღვრები ამ დარგებს შორის არ არის მკაფიო. რაც შეეხება კიდევ ერთხელ, რაც შეეხება კონკრეტულ შემთხვევებს. გამომდინარე იქიდან, რომ შრომის ბაზრის ანალიზი მოიცავდა გამსხვილებელ სპეციალობებს, ასე ვერ ჩაღრმავდებოდა ბუნებრივია, თუ რაიმე ხარვეზი გაიპარა, ეს შეიძლება მომხდარიყო უშუალოდ შესაბამის სამართლებრივი აქტის მომზადების დროს, რაც ნორმალური ამბავია, იმიტომ რომ საკმაოდ რთული პროცესი იყო, მზად ვარ თითოეულ პუნქტთან დაკავშირებით. თუ სადმე არის ხარვეზი, სადმე არის მოსამატებელი, შესამცირებელი, მზად ვარ თითოეული ლაპარაკი დადმირეკი არა, მე გეუბნებით კონკრეტულ შემთხვევებზე. აქ არ საუბრობ ერთი ქალაქ ერთი ფაკულტეტის პრინციპზე. საუბრობ კონკრეტულ სპეციალობებზე. თუ მაგალითად თქვენ აცხადებთ, რომ 5-ის მაგივრად კონკრეტული მიმართულებით აღმოსოს რომელი ახსენეთ. საჭიროა არა 5-ის მიღება, არამედ 20-ის მიღება. მზად ვარ თითოეულ ასეთ პუნქტთან დაკავშირებით განვიხილოთ, ხარვეზი გამოვასწოროთ, ეს არის ჩვენი ღიაობა, რაც კიდევ ერთხელ შემიძლია დავაფიქსირო. საკითხი არის, ესე იგი, ერთი ბაზრის კვლევა არ არის რაღაცა აბსოლუტური, ხო? არის რაღაც ტიპის კითხვები, ანუ გაგიჩნდა შეკითხვა რაღაცაზე, იმის შესაბამისი კითხვები დაუსვი ვიღაცას და მიიღე პასუხი. ხო, ძალიან საინტერესოა თავისთავად, რომ რა კითხვა იყო თავისთავად, რა გინდოდათ. რა მასშტაბით იკვლევდით. იმის შესაბამისი მოვიდოდა პასუხები. და მეორე, რომ ამას რაშიც ვიყენებთ, ესე იგი, ეს უნდა იყოს საორიენტაციო, თუ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, მერე ესეთი ნებელობითი გადაწყვეტილების მიღება, რომ აი ამის საფუძველზე მე დავასკვენი, რომ ესეა საჭირო, რაღაცა ავგრძალე, რაღაცა წავახალისე. ეხლა ეს სხვადასხვა რაღაცეებია და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წარმოდგენილი იყოს ისიც, რა გაინტერესებდათ. რისთვის იქნა ეს შეკითხვები დასმული, რა მასშტაბით, ვისთან. და მე ვთქვათ, ამის შედეგად ჩვენ რა მივიღეთ, რომ აი ის რაც ბაზარს ჭირდება, ის წავახალისოთ, თუ ის დავადგინოთ დეკრეტით. სადაც არ უნდა წახვიდეთ, საჯარო სექტორი იქნება თუ კერძო სექტორი. ყველგან არის სპეციალისტების პრობლემა. როდესაც ბიზნეს ასოციაცია ატარებს ხოლმე თავის პრეზენტაციებს არსებულ მდგომარეობასთან დაკავშირებით. ბოლო რამდენიმე წელია სამეულში სახელდება ორი პრობლემა. ერთი ზოგადად სამუშაო ძალის დეფიციტი და მეორე კვალიფიციური სამუშაო ძალის დეფიციტი. ეს ეხება ყველა იურისტების დეფიციტია. წარმოიდგინეთ 3600 აბარებს 700 გჭირდება და დეფიციტი გვაქვს. ანუ რამხელა პრობლემაა წარმოიდგინეთ უმაღლესი განათლების სისტემაში. იგივე ეხება ეკონომიკას, ბიზნესის ადმინისტრებას, გვაქვს სერიოზული პრობლემები ფუნდამენტური მეცნიერებების მიმართულებით, ჰუმანიტარულში გვაქვს პრობლემები, ყველგან ტექნიკურში მაგალითად აი თვითონ განსაზღვრავდნენ უნივერსიტეტები აქამდე რამდენი უნდა ჩარიცხულიყო, ხო? და სხვა პრობლემებიც იყო დაკავშირებული იმასთან, რომ კადრების დეფიციტი გვაქვს. რო აიღოთ თანაფარდობა, ჩვენთან არის ალბათ 10% ტექნიკური მიმართულებებით ჩარიცხული სტუდენტების რაოდენობა. რო ნახოთ სხვა ქვეყნები, განვითარებული ქვეყნები, არის 30% დაახლოებით ეს მაჩვენებელი რამდენიმე ქვეყნის მაგალითი ვნახე ყოველ შემთხვევაში. ხო, აქაც რა იყო? ნახეთ მაგალითად ტექნიკური უნივერსიტეტი, ღიად ვესაუბრეთ ამასთან დაკავშირებით ტექნიკური უნივერსიტეტის ხელმძღვანელობას. ახალგაზრდებში იყო მარტივად მაღალი მოთხოვნა ბიზნესზე და სამართალზე და შესაბამისად გაივსო ტექნიკური უნივერსიტეტის ფაკულტეტები, იურისტები და ბიზნესი და როგორც უკვე ვთქვი არაერთხელ ერთგვარი გერი გახდა საკუთარ უნივერსიტეტში ტექნიკური მიმართულება, ხო? ამიტომ ჩვენ რა გვინდა? მოთხოვნა არის მშენებლებზე, მოთხოვნა არის ინჟინრებზე, ყველა სხვა მიმართულებასთან ერთად როგორც არის ფუნდამენტურში მოთხოვნა, ყველგან არის სპეციალისტების დეფიციტი. სამართალი, ბიზნესი, ფიზიკა, ქიმია, ყველგან მასწავლებლები, ყველგან დეფიციტია. ყველგან არის სერიოზული პრობლემა. საკადრო შიმშილია ჩვენს ქვეყანაში მიუხედავად იმისა, რომ გამოშვების მაჩვენებელი დაბალი არ არის. ამიტომ აქედან ჩანს რამდენად გარდამტეხი ცვლილებები ჭირდება ჩვენთან განათლების სისტემას.